Thank you.
Alexandre, Nicharadze's Taobaze, Mogatsen, and Patoni, Arevas Dakitze, Kirishori, Missing Nagobari. Ochiq shitseri, ochiq
შინაც დუბრობდნენ შავანუცუბიზე გამსახურდია ელიშკა ახვლედიანი შუხაევი მხატვრები ეხლა ჩამოსულები გორდედვეისერი ნეიგაუზი და სხვები და სხვები ну აი წარმოიდგინეთ ეხლა ხო ეს იყო ძალიან შეერ იანკუ ბერიკიცკი ჩეხი გასროლებზე ჩამოსული ისიც კი მოხსენიებული რომ ყველას მიუხამდა ამ ოჯახში იმიტომ რომ იქ შევდა პუშიკა წარმოიდგინეთ რომ ნეიგაუზი ну ალბათ ცოტა შეზარხოშებულიც მიუჯდებოდა როიალს და პატარა ოლოპიუს ატარებდა მუსიკოსებისთვის სადაც ისეთ რაღაცებს უკრავდა რომ შეიძლება ვერც გამოეცნოთ ეს მეგობრულ წრეში ხდება და ну ანუ ფსიქოლოგიური ტრიალებს ამოჯავში აი ასეთ გარემოცვაში იზრდება პატარა ალეკო ну салонда ჩერნევსკაიასთან მოგესწრებდა ჩერნევსკაი ათლეტში ძალიან ხმაწმოსილი პედაგოგი იყო და უამრავი კარგი მუსიკოსი გამოზარდა. ათლეტშივე ალიკო უკვე გამორჩეულია ყველასაგან და სიმფონიური ორკესტრანაც უკრავს მოგესწრებდა ეს აღნიშნულია თეატრში საოპერო თეატრში უზარმაზარი წარმატებით და ასე შემდეგ. ნეიგაუს უკვე მოსმენილი ყავს და ეტყობა რომ ფიქრობს რომ აუცილებლად ის ბოლოს და ბოლოს მოხდება მასთან კლასში ასე ჩანს მაგრამ მოხდა ასე რომ ალეკო არამარტო მუსიკაში იყო გამორჩეული არამედ თავის სკოლაში ეჩოლების სკოლაში რა ეხლა საჯაროს რო ეძახიან და არმესის ნასის ჩემს საჯარო მე არის აი ასეთ სკოლაშიც გამორჩეული იყო და ოქროს მედალზე დაამთავრა სკოლა. ეხლა ოქროს მედალი იმ პერიოდში იძლეოდა საშუალებას ნებისმიერ საბჭოთა ქალაქში შეეძლო უგამოცდილ მოხვედრილიყო. ამიტომ მამას რა თქმა უნდა სურვილი ჰქონდა რომ ალიკო წასულიყო მისი ხაზით და მე დაეწოდებულიყავი ვარ რომ ალბათ იქაც გამორჩეული იქნებოდა მაგრამ მადლობა ღმერთს ყველაფერი ისე დავაგდა რომ ბოლოს სიმართლე და საღმაზება გაიმარჯვა იმიტომ რომ ნეიგაუს როცა გაუგია რომ მუსიკას უნდა აცნეს ასეთი ნიჭიერი კაცი ნუ თავისი შეხედულება ჩამოაყალიბა თქვა რომ ეს წარმოუდგენელია რომ ასეთი ნიჭის კაცი წავიდეს სხვა პროფესიით ნუ მადლობა ღმერთს ალეკო მიდის ჩასაბერებლად მოსკოვში და არაჩვეულებრივი გამოცდა ჰქონდა. ისე ჩააბარა რომ თქვენ წარმოიდგინეთ ორი გემოსორება თავად ხომ ვინც კონცერტებს ესწრებოდა აქ დაბრუნული აქვს რამდენჯერმე ბობურიც ჩაწერილი აქვს ბალანჩივაძის მესამე კონცერტი სვათაშვილის ხო აი ესეთ პიანის ალბათ რატო ფატონი ანდრია და ოპორინი იყვნენ უახლესი მეგობრები. მერე ჯარჯიც და ასე შემდეგ ხდება მასთან და რა ვინდა გითხრათ, როცა მოისმინა ოპორინი მაშინ კომისიაში იყო, ისედა კომისიაში. ისე მოეწადა ალეკო რომ პირდაპირ ულაპარაკოთ ჩაწერა თავის კლასში. ნუ ეს რა თქმა უნდა გააპროტესტა ნეიგაუსმა, არ მოეწონა ეს როგორ ჩემი რეკომენდაციით ბავშვობიდან ამას ასეთ ნიჭიერ კაცს ვიცნობ ვისმენდი და ის უნდა იყოს ჩემთან ერთი სიტყვით ნეიგაუსმა მოახერხა რომ ოპორინიდან გადაიყარნა თავისთან ნუ ეს თლატუ შედეგოდ არჩეულია ამას ერთი წელიწადი ოპორინი ხმას არსებდა ალეკოს ამ დროს ალეკო არაფერში დამნაშავე არ იყო რა თქმა უნდა პირველი კურსის გამოცდაზე დაესწრო ოპორინი მიულოცა და შერიგდა შერიგდნენ და ნუ იმის შერიგდა ვერი კარგად იყო ეხლა ის სწავლის პერიოდი მოგახსენებათ ხო ბევრ წერილში მოწერილი როცა ნეიგაუზი სწერს აქ თავის მეგობრებს ხო ყველგან ახსენებს ალეკოს რომ არის უნიჭიერესი რომ გამორჩეული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ აქედან იწყება
მეორე მესამე კურსი და დოკიალიკო ჩამოდის თბილისში კონცერტებით, კონცერტებით და აქ აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ის, რომ ჩვენ იქნებ ვიმეს, აი ჩვენ ჩვენისთან ასაკის აქ ვიმე თუ ბრძანდება ან მიახლოებული, შეიძლება ახსოვდეს, რომ იმ პერიოდში იყო მიღებული, სადაც ხალხმრავლობა იყო, იქ აუცილებლად ცხენოსანი მილიცია, ცხენოსანი მილიციის რაზმი ჩდებოდა, რომ ყოფილიყო წესრიგი. Ну, ეს ხდებოდა თბილისის დინამოს თამაშებზე, ხო, სადაც ჭარბი რაოდენობა გროვდებოდა ხალხი, იქ რომ წესრიგი ყოფილიყო. Მეტი შემთხვევა, რომ პიანისტის კონცერტზე ცხენოსანი მილიცია ყოფილიყოს, საქართველოში არ ყოფილა. ეს იყო მარტო ანიტას შემთხვევაში. პიანისტი კონცერტს ადგებს და იმდენი ხალხი მოვიდა, რასაც ვერაფრით ვერ დაინტერესდა დიდი დარბაზი. ამიტომ ცხენოსანი მილიცია. შესაძლებლად გეტყვით, რომ ცხენოსანი მილიცია იყო ხოლმე ვახტანგ ჯაბუკიანის სპექტაკლებზე და ასევე ზურიკო ჯაფარიძის სპექტაკლებზეც იყო ერთხელ და ალიკოს. მე ვთვლი, რომ ეს ახალი უნიკალური შემთხვევა და უნდა აღინიშნოს. აი ასეთი სიყვარულით ხდებოდა თბილისი ალიკოს. წარმოიდგინეთ, რომ დიდი წარმატებით და ეხლა ივსებოდა დარბაზი და მოელოდნენ მის ხოლმე ჩამოსვლას. აი ესეთი იყო მისი საწყისი პერიოდი. სამწუხაროდ უკვე ალიკოს აი ის დაავადება, რაც მთელი ცხოვრება მერე მას მისდევს და ხელს უშლის, რომ უფრო მეტი გაეკეთებინა და უფრო ნაყოფიერად ეღოძა, თუმცა სტატისტიკა ვერ გაექცევით, ხო? 1968 წლიდან 80-ის ჩათვლით ალიკოს გამართული აქვს 25 სიმფონიური თუ სოლო თუ ანსამბლური გამოსვლა. ეხლა მისი ჯანმრთელობის ადამიანს წარმოიდგინეთ, ეხლა რო გავყოთ 12 წელი 25 და 2 კონცერტი, ხო? წელიწადში მაინც. წარმოვიდგინეთ ციფრი. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ არ შეეშალა მას მისთვის ხელი, ხო? მე ვიცი ეს რა იყო და როგორ. ჩემ თვალწინ ხშირად ხდებოდა, აი ერთხელ მახსოვს, სასწრაფოდ გადაჭირდა სხვადასხვა კონსერვატორიაში, ნუ მოგეხსენებათ ინსულინი, ნემსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, Аликос Раус биографияში რამდენიმე ისეთი მომენტია, რომ არ თქვა და შეიძლება. აი მაგალითად, მე ვერ ვხსენებ ქართულ სინამდვილეში ყოველ შემთხვევაში, რომ აი რომელიმე კომპოზიტორს ასე მიეცონას კოლეგისათვის ნაწარმოები, როგორც ნოდარ გაგუნიამ გააკეთა. საერთოდ წერენ ხოლმე ან სონატას, ან პრელიუდს, ან რაღაცას, ხო პიესას და მერე გვერდით მიაწერენ, რომ ეს ეძღვნება ამ ადამ პიროვნებ. აქ არის სათაურშივე პირდაპირ მიიძღვნა ალეკო ნიჟარაძეს, მიიძღვნა. ნოდარეს ვინც იცოდა ბატონ ნოდარს მეტყვი, იმიტომ რომ ჩემთვის ბატონი ალეკო და ბატონი ნოდარი იყვნენ და ბატონი გიის. და რჩებიან დღესაც, მე რო სახელით ვიხსენებ ეს, იმიტომ რომ დრო ცოდამებში რომ მოგო დიდი პატივისცემით ასაკით მე ყველას უკვე გავასწარი მათ ვინც დავასახელი, მაგრამ ის პატივისცემა და რიდი ალეკო ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, მე მისთვის სახელით არ მიმართავს. ბატონო ნამეტანი იყო ჩვენს ურთიერთობაში და ალეკო ვერ ოთხარი. აი ეს, თუმცა ვიკავეს საკმაოდ ახლოს. ეხლა ალეკოს და მისი თაობის, აი ნოდარი ვახსენე გიზი ვთქვათ, ხო? ეს სამი პიროვნება მოგეხსენებათ მოსკოვის კონსერვატორიის დამთავრების შემდეგ ჩამოდიან თბილისში და რა თქმა უნდა სიახლე შემოაქვთ უზარმაზარი სიახლე თბილისის კონსერვატორიის ცხოვრებაში. აქ საინტერესოა, რომ ურთიერთობა მასსა და ძველ თაობას შორის იყო სანიმუშო და მე გაიანა სერგეევნას მოწაფე გახლავართ აჯუტანძეს,
აი მისი ნათქვამის საშუალებით გეტყვით, როცა იტყოდა ხოლმე, რომ გიზი, ნოდარი, ალეკო, ხომ აუცილებლად დააყოლებდა. ტრი ბაგატირია, აი ეს ტრი ბაგატირია, აი რუსული ზაბრები, ხო? მაგრამ ცალკე ალეკოს თუ მოიხსენიებდა, არ მახსოვს ალეკო ეთქვას და არ დაეყოლებინოს. ნუ არის ზალატოები, ზალატოები, აი გეფიცებით, აი ესე იყო და როდესაც მე ვამთავრებდი როგორც პიანისტი, ასეთიც იყო 66 წელს, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ გაიანემ ვინმე ან სტუდენტი, ან ცოტა უფრო სხვა ადამიანი კი არა, ალეკო შეაწუხა, რომ გადაეფურცლა მისთვის მეოთხე კონცერტს უკრავდი მე. ასე იყო, მაშინ კონცერტი აუცილებლად უნდა დაგატარა და ისე იგი გაიანე აკეთებს აკომპანიმენტს და გვერდში უზის ალეკო. ალეკო გაიანებება, რომ ისე მღელავდი, ისე მღელავდი, რომ ягурт вошла не в ту тональность и потерялась, а алик золотой бубнит мне на ухо. Галина Сергеевна, гедур, гедур. А я вот гаенный побуду, бежит, гедур, гедур, золотой. Это Алина Сергеевна, ცხრა წლის ალიკას ჩოხო დეიდელი ვახსენეთ. წერილებს, როცა იწერება მოსკოვიდან, ასე წერს: დედა, მამა და დეიდები. იმიტომ დეიდების სახელები რო ჩამოერთვა თვალმა, ხო ირდები იყვნენ და იყვნენ. მოკლედ, შეიძლება წერილი ესე და ქაბანონ სილვია გითხარით, ხო და ანეტა მუსიკოსი შესანიშნავია. ისე უბნება თურმე, რომ როგორც ბიჭი ახლა ძალიან ალბათ საკიც იყო ყველაფერი და თვათ მარტო მუსიკაზე აფიქრდავთ. Али, ты должен очень много заниматься, и из тебя получится Гиллес или Фриер. А если ты сказал, а вы в детстве разве очень много занимались? Я говорю, цхрадзвись, Алико. Да, я не отходил от рояля. А почему из вас не получился Гиллес или Фриер? Схрацлись, Алико, а он сам. Рави да гетхат, если говорит, юмори, хонда, ганса бутребули. Робоц дагора ганса бутребули. Это эс концерти, тубавсу, да хлопит самус да ворцатся да убра эс. Конкурси сцин, конкурси сцин, хом? Мэ витави ан концерт. Чемис хомрэвис, ай, დაუმიცარე მომენტები მუსიკაში რამდენიმე მაქვს. აი წარმოიდგინეთ, ერნი საქსის გუნდი, ვინმე თუ მოუშვენი, არ დამოვისწრე. ბედურ სონატა შუბერტის, თქვათ, ფილარმონიაში დაკრული რიხტერის მიერ, არ დამავისწრე. აი ასე არ დამავისწრე ეს. მარტო მე კი არა, რეზო თავაძე, აი იმ წიგში, რომელიც მე გითხარით, ძალიან კარგი წიგი მიეკა ბატონ ნანა კავთარაძის, ვისაც რძალ გითხავს ნახე, ამბობს შესანიშნავი სიტყვა მონახა ჩემმა საყვარელმა რეზო თავაძემ, უბადლოდ უკრავს, უბადლოდ. ამის გამეორება შეუძლებელია. ერთხელ მომიდა, რომ გადავშრალეთ და დავიწყე და დავხურე საბუდამოდ, იმიტომ რომ ვერასდროს ამის მსგავსად მე კი არა, მე მგონი ვერაფერ გააკეთებს. ასე ჰქონდა ცოტა შორის 32 სონატა, ენიკო აქარელი, ხო ენიკოს უწერია იმ მოგონებებში, რომ ნეიჰაუზე სიტყვებს ამბობს, როცა კარგი მუსიკოსი უკრავს კარგ დარბაზში, ჩემთვის იცვლება არქიტექტურა, დარბაზის არქიტექტურა. და ეს სიტყვებია კედიკოს მოყვანილი და ამბობს, რომ 32 სონატის მეორე ნაწილის მეოთხე ვარიაციაში ალიკო აკეთებდა რაღაცას ისეც, რომ ედიკო წერს, რომ ჭერზე რომ ფოთლებია პატარა დარბაზში, კონსერვატორიაში მომეჩვენა, რომ აშხრიალდნენ, აი აშხრიალდნენ. აი ჟურნალისტები მივლის, ვისაც ალიკოს ბგერა მოუსმენია, მისი სიღრმე, მისი სინატიფე,
რამანე რა ქონდა ხო მეფესავით ეს ის წარსა შეიხრიდა და შიგნით ხო ცეცხლიენთო და არ ვიცი ხო რასაკეთებდა არ ვიცი უამრავი ნაწარმოებია შუმანისტობა და იხსენებენ ეისო იხსენებს დანაყოფუტია იხსენებს ამ ცხენოსა და მილიციას იხსენება ყველაფერს იხსენებს იმიტომ რომ არ იყოს დავიწყება შეუძლებელი მე რამდენიმე წელი ჩვენი კლასები იყო გვერდი გვერდ როდესაც მე ვიდრე უკვე სადირიჟოროზე ჩაბარებული მაქ მაგრამ ბატონ ბორიას კათედრაზეც მიმიწვიეს და ჩვენი კლასები იყო რამდენიმე წელი გვერდი გვერდ რატომ შესვენებაზე არ იყოს უარ მოეწია არ შეეძლო და გარეთ გამოდიოდა მე ვიცოდი დაახლოებით როდის გამოვა და მეც გამოვდიოდი თუ სტუდენტია იყო და ჩვენ ქონდა უამრავი ძალიან საინტერესო ყველაფერს ვერ მოყვები ყველაფერს ვერ გავხსენებ მაგრამ ერთი საინტერესო კურიოზია რომელიც რომ არ თქვა შეიძლება ეხლა წარმოიდგინეთ არიკო ნიშანაძე ჩორნაე ვარონას რო ეძახდა ხო გავსოთ ეს ყველა ზვარსოს ხო ასე ხო ჩორნაე გავახსენებს ჩორნაე ვარონა არის აი მიმინოში კრამაროვი ხო გავსოთ ელამი კრამაროვი ხო ძალიან კაი მსახიობი რო გამოდის სასამართლოდან და აჯენენ მანქანაში აი ეს არის დამნაშავეთათვის ხო რეციდივისტებისთვის და ასე შემდეგ იქ ნორმალური ადამიანი არ ხდებოდა ბაც არ იყო როგორ მოხდა ეგეთესეთ ხო ნაუმოვი იყო ჩაგოსული თორმე ნაუმოვი მოგესწრებათ მერე ასისტენტი იყო ერთ-ერთი ნეიჰაუზის და კონცერტი გამართა ე კონცერტი რო დამთავრდა იმდენად ეჩქარებოდათ ალიკოს და ნუ მასპინძელია და სტუმარს რომ ისურიყნენ სახლში სადაც უფრა გაშლილია და მოგესენებაც ისა და რამასპინძელია და ეჩქარებოდათ ამიტომ რუსთაველი გადაჭრეს არა იქ სადაც გადასასვლელი იყო ან ქვემოდან არა მოკლესე გადავიდნენ იმიტომ რომ მათი ტროლეიბუსი მოვიდა ამ დროს ნაუმოვს აცვია ფრაკი ბაბუჩკით ეს არის გამოწყობილი აი კონცერტიდან მიდიან სალში და შეაჩერეს პოლიციელებმა და ჩასვეს აი ამ ჩორნაე ვარონაში წარმოიდგინეთ და წაიყვანეს რა თქმა უნდა და არ ერთი ამბავი ვერაფრით ვერ აგებინებენ რომ ეს კაცი გასრალიორია ჩამოვიდა დაუკრა პროფესორი არაფერი არ ჭრის უძლურები არიან და ბოლოს მოახერხა არიყო მის ეს ნება რომ დარება დორიან კიდეა გავსოთ ალბათ ხო ფილარმონიის ცნობილი პიროვნება იმან აუხსნა პოლიციელებს ვინ არიან ესენი რომ შეიძლება ამათი პატიება და როცა მიხვდნენ მეორე ჯერ ჩასვეს კიდე ამ ჩორნევარონაში და ისე იაბრძანეს სახლში ბატონო ასეთი პატივისება გამოიჩინეს ეხლა როდესაც ალეკოზე ლაპარაკობ რამდენიმე მისი იუმორისტული გამონათქვამი რომ არ ვთქვათ სრული სურათი არ იქნება ალეკო იყო იუმორით სავსე ვისაც ახსოვს ყვებოდა ანეკდოტს ან შემთხვევებს ცალკეულს ძალიან სერიოზულად ძალიან ვერ შეატოვდით რომ მაგრამ თვალები უცი ცინებდა ნუ ისევე რომ უცინავდა თვალები ესეთი ყველაფერი შიგნით ჰქონდა და მარტო თვალებით უბასებდნენ შიგნით რა დრიალებდა მის გულში ხო და აი ცისანა იხსენებს რომ ერთად მიდიან უკვე შეაგულებულები არიან და შეხვდათ კოლეგა მუსიკოსის სასწავლებლიდან გვარს შეგნებულად არ წერენ იქ და რაღაც შეწუხებული ეს ბატონი და რა იყო რა მოხდაოდა რა ჯერ განდი მოკლეს ნუ ხო ინდირა განდი შვილი ხო გახსოვთ და გუნი ვიღაცა ქართველია ამ ამბავში გარეულია არ იყოს არც უფიქრია კამიკაძე ხო არა აი წარმოვიდგინე ხო ხო კამიკაძე შეშანშე ეხლა
راشي خبا على كوزات سيسادس شاو غلبات توار ميزمس سيسادس توار ميزمس ويزو يخون اس فاكتي شمقاري يلد أخلا شيران دو ما شير لبات خون على كوزات صوتا شزار خوش يقو أسير تيري يقو شنط خوش يدي أسير ميغبات سيسادا چوين سانا باقوي دودي ماستر كلاسي سيسانا ستاقاوي يعني راو دامت مدار ეხლა ნუ რას მაგრამ კარგად არ ვიცი მაგრამ ნუ ყველა შემთხვევაში და რა ხდება იცით გაფედა არ იყო ნუ როგორი გასაფედია პროფესორია და მოწაფე ხო პროფესორი და მოწაფე და უთხრა ხელი შეხოვა ასე თქვა ხო ნუ ცისანა მახტოვნება ხელად ვერ გამოხატა ნუ წარმოიდგინეთ რამდენი მიზეზი არსებობდა ამისათვის და რა იყო გოგორა ჩემი ყურები არ მომწონს წვირილა. აი, ნამდვილი არ ერთო, ხო? ამასთან დაკავშირებით ახლა თულებას მომცეთ, ძალიან თუ არ გადავაჭარბე, შეიძლება ერთი ორი წუთი პარლამენტში უმატებენ და მესამე იმატებ ერთი წუთი. ხო და თუ გახსოვთ ჩვენი ცნობილი საყვარელი პოეტი ნონეშვილი, ხო? ნონეშვილთანაც ასეთი შემთხვევა იყო, რომ ძალიან შესაძლოა უფროსი იყო მედიკო ფაღავას ხო ვინც მოიყვანა ცოლად და კარლო კალაძის ენამოსრებულობა საქართველოს მიცის და რუსი პოეტები ჩამოსული არიან ბათუმში ხდება ეს ამბავი მეც ბათუმელია რომ დამოგახსენა ხო და ერთ სახში ცხოვრობდით მე და მედიკო ფაღავა და აი იქ შემოდიან რუსი პოეტები და კარლო კალაძე დგას შესასვლელში და ეუბნება აცნობს მედიკოს ჟენა ნო ნე შვილი შვილი არ გეგონოთ აი ასეთი ამბავი იყო ეხლა 1 ივნის კონდათ ხელის მოწერა ოფიციალურად შეუდგნენ 1 ივნის ნუ და გაგონია ეუბნება არიყო 1 ივნისი რატო აირჩიო და ბავშვთა დაცვის დღეა აი ასე, რა ვიცი. Ну, მე შეიძლება ძალიან ბევრი მოგარება, რა ვიცი. ჩემთვის არიყო როგორც მუსიკოსი, სამუდამოდ ცოცხალია და როგორც პიროვნება, ხო? როდესაც ჩემთან დაკავშირებითაც ბევრი სიკეთე აქვს გაკეთებული, სამუდამოდ მეოსვორება. ბოლო წერილში, რომელიც ცისანას დაუტოვა და ასე მის უფროს შვილს, აქვს ასე, რომ ეტყობა ეს აწუხებდა ეს მომენტი და გიყვარდეთ შვილებს, უტოვებს ანდერძად, რომ გიყვარდეთ ერთმანეთ და გაუმარჯოს ნიჟარაძე ერსო, ასე ამთავრებს, ასე წერია ამ წიგნში. მე ასე ვიტყოდი დღეს, რომ გაუმარჯოს ალიკო ნიჟარაძეს. რომლის მეექვსე კლასელი მოსწავლე ელენე მაისურაძე შეასრულებს ბახის საორგანო პრელუდიას სოლ მაჟორს და ლისტის ვალს ექსპოზიციას. ხო.
გაზრდებაში ჩადებული არის ქართველი კომპოზიტორების მუსიკის პოპულარიზაცია. მითუმეტეს რომ ალექსანდრე მიჟარაძის რეპერტუარში დიდი ადგილი ეჭირა ქართულ მუსიკას. სამოცდაათიან ოთხმოციან წლებში ალბათ გახსოვთ ხშირად იმართებოდა უცხოეთში ქართული კულტურის დღეები და აუცილებლად ალექსანდრე მიჟარაძეს ორი თუ არა ერთი ნაწარმოები მაინც მიჰქონდა ქართული. დღეს თქვენ წინაშე წარდგება კომპოზიტორი ოთარ ტაშიშვილი, რომლის ნაწარმოების პრემიერაც შედგება დღეს. ოთარ. შემიძლია არ გავიხსენო, რადგანაც ეს კონსერვატორიის ისტორიას ეხება. მე და ოთარი კოცელები ვართ, ჩვენი მისაღები გამოცდა. კონსერვატორიის ისტორიაში ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როცა მისაღები გამოცდები იყო კონსერვატორიის დიდ დარბაზში ფარდის უკან. ჩვენ არ ჰქონდა სახელი გვარი, ჩვენ იქედან ხუთიდან ვიღებდით ნომერს და ესე გავიდოდ. Gestapo sabe que me voy a tomar la batalla. Ach, yo comisí a mi sobrino. De parte su padre, sacma de si a gaga. Magram, se ama bien otro se daban tal vez. Чам суми იყო სახელმწიფო გამოცდაზე მოსკოვიდან მილმანი თუ არ ვიცი მილმანი იყო მეგონი რომელმაც ხმამაღლა განაცხადა ასეთი გამოშვება მოსკოვის კონსერვატორიას შეშურდებაო. ხოლო მე კი ყველა ვიტურინს მინდა უსურვო ესეთი საინტერესო მხიარული და ლამაზი სტუდენტობა, რომელიც ჩვენ ჰქონდა ლექციების შესვენების დროს ინსტრუმენტად ერთმანეთს დასწრებდნენ ოთარი, რომარ ცხილაძე, ირმა სოხაძეს არ უშვებდნენ, მას ვოკალი ჰქონდა ჩაბარებული და ძალიან ხშირად იყო შემთხვევა, როცა და ხშირად იყო შემთხვევა, როცა ბრიან შეგვიშნებია, როგორ შემოსულა ფაქტურიაში ლექტორი და ჩუმად ისმენდა ამ იმპროვიზაციას. ხოდა თუ ლექცია ცდებოდა, მაშინ საერთოდ. მაშინ საერთოდ კარგად ვიყავი. დიდი მადლობა. მე საპორტებიანად დავამთავრე 79 წელს, მე რაღაც დედის დაშინებული თხოვნით, რომ წერდი რაღაცებს, ძალიან უნდოდა კომპოზიტორი გამთვალიყავი და მე 84 წელს ჩავაბარე საკომპოზიტორო. ვიყავი, ვყავდა გენიალური პედაგოგები, ჯერ ბატონი დავით თორაძე, მესამე კურსის ჩათვლის სამწუხაროდ გარდაიცვალა, მე გამანაწილეს ოთარ ვასილევიჩს და ეს ჩემთვის ძალიან დიდი სკოლა, დიდი გამოცდილება და ასოხის კერძობა იყო, მე ისინი ძალიან მიყვარდა და ეხლაც კი ვიცი რაღაც გარკვეულ სიტუაციაში რას მეტყოდეს შემაკერდნენ თუ პირიქით აი პატრონო თამაიც უნდა ერთხელ რაღაც მიიღონ, ეხლა ეს მე რო დამეწერაო, ებატია უნდა შეიძლება მეორე შეიძლება შეიძლება აი ირას ეძახთა სამზარეულ მოდი რა აი მუსიკა მოვიდა, აი აი ესეთი დამოკიდებულება და სამხარი ადამიანები იყვნენ. აი ბოლო კიდე რაღაც 20 წელიწადში ერთ პერიოდი ვიყავი გადაცებული ესტრადით, თვითონ ღეროდი რაღაცა გასტროლები იქნები და სულ მქონდა ხინჯად, რომ საკმარის დროს არ ვთმობ კლასიკურ მუსიკას, თუმცა სადიპლომო ნამუშევარმა მოსკოვში მიიღო პრემია სიმფონიურ ჟანრში, მაშინ ეს გაზეთები აწერდა და ეს ბოლოს ნაბი ეთქობა რაღაცა შინაგანადაც უფრო ხმავდები რაღაცა და ძალიან ბევრი რამ დავწერე თითქმის ყველა ჟანრში და ბუნებრივია ყველაზე მეტად საფორტეპიანო ნაწარმოებები მაქვს, რადგან პიანისტებმა როგორც ეს ინსტრუმენტი ჩემთვის უფრო ახლობელია და ერთი პრობლემა გვაქვს კომპოზიტორებს, ისეთი არიან საბედნიეროდ ისეთი პედაგოგები, ვინც ინტერესდება ახლო და პირიქით ითხოვს და ალბათ რაღაც კატეგორია, ვინც აი შეულ რეპერტუარს უჭირთ ახლის ისა და ეს კომპოზიტორებისთვის ძალიან ცუდია და ესე ვთქვათ უკან დამწევი, იმიტომ რომ რაღაცა სტიმული შეგდება რომ შესრულდეს,
داخل مثلا بيوغرافيا شو كيت كورا زاوين دي كومبوزيتور بس كي تاوي تروزه سنتاره داولو يا ده خالد سلام سوس خالد خان ماشي دي ده خود رو شامل نه باید دیدیم مثلا دوام میده اوت خا چند کورس است نیم کاتا مانده سوم زالیه نکتی بودت دید که میشه میشه بالا میشه پدر میشه میخوایی رو یه چند بار از نرو چند کورس رو خب رو زالیه نمیتونست بود اما خدا موسیقیش سعی دامو که دیگه بوده چند ریس زالیه میشه ریس سپس چطوری که بوده میخوایی زالیه درست زالیه نمیتونست کرد سام نتانیا لبیش که آن خورش میده دیدی من دو بار موفق شدم چی سعی میکنم شم مطالعه داده مین دو بار روم اشی که امیش پاک لبیش چه میذارم و دوست دارم اخوز گاید سلام کارتوری موسیقیم به دعوتی میده اما تنشی سنتی کار کردند گذاشت من نمیچیک نبا به سالی که تازه اشی بود دو بار دروشی مگرام البته رفته تصمیم گرفتم این چیزی که نبوده خامه مکس ای بالاتر شوپن زدم من اکتروند آره ات مادر جلوش کرد من چی از اون لذت می‌چوند مکس اولی سخت می‌نویسد سیکلی اتنومانیا رو من ایتالیایی هم پریمیاس می‌دیدم نمی‌تونم سیکلی پناستنی با ماتیکس گاتون کرد سالوزی ی تو تیکشی باور تو سعی کنی شودی بیس اما که سعی کنم تو شده ساکرالوری تیکری هم اگر ما گفته میشم چه نفرو گفته نیست ایشون شودی بیس اما ات تیکشی دارم اولش دستور به تیکری ابسلوت رادیکال درفت کانسپورت رو اتنا دیدم اتنا منیشی شش سوگری او کرد چونی ایلو کاوی چونی اتنا سیل واراتی تا دارم اما کامو کنی بودی تو ابسلوت اتوریینال دو مسکو راد زودگذاشت روش من، اگه تو داری سینه بیکتی لیست داد زیروا، مارولا، تر کلوریتی تاریشه کمکش بیسه بیای سرعتی اتنا منی اینم داور بیرو، اسیس منی ارو من سپولتی ساره چون چه اسطورو، آبی سر با آمریکا موسیقی داده شده، ما این کاموش بیست کارتولی اینترنت سه گیدا گیدا دامن داور بیرو اتنا منیه، خودا، ایکی نه چه اسطورو داد با کارام دنیم. پیس رادکاون داره سیکسو برابری انسان و گیان را بوده سپتیسی مگرام خلاصه از مواجهه کرد به شسول با البته سامی پیس ای پیروی پیس از این تیلی سرده دم میتونم خدا بیده دستورات دوریش مگر قبل از این مشیت است که این پرو گانس خوب است نه که پیرو بیتاتاری از ساده و ربی رادکاون دایک میره سپاسی بزرگی گذاشته خدا ای که خاصاً صورت جازونیت صورت ایستی، مگر من فیلم سپولتی است. یه لطفی است که لوگیک ولی داشت شکلی سنتزی. مثلا گاهی سر پیروی پیسا می‌داشی از دوست، چون دینوس موزارتم داره ماله ایستاد. تو رو دینوس موزارتم دین سوبر بوده. بوراندا گابیلای از صورت نیست در مورد اسوبر بیاری نه؟ همیشه. خوب است. حالا پیش از این سه میلیارد می‌سام پیش از سیروا، اگر اکنون ما بیش از تکلیسیم، اون چه سال بود؟ به تو باید نویی نرویم. سرور می‌سیم. باعث بودن از ساره بودن. اگر چه می‌شم؟ اگر نبودم، آدم می‌شدم. اگر می‌تونیم، می‌سام شما می‌شود. Thank you.
ხარი გიჩი და შუბი. ყველა ის შუბდა ცირვა. ხალხთან თამაში გაშვის მოწაფე. ხალხთან თამაშის მიმართულება მიდაუცხრა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ენთუზიაზმით
ولكن هناك اشياء اخرى
Ma tu sei un'altra cosa che non si può fare.